სიუჟეტი უნდა წარმოადგინო. სიუჟეტი წარმოადგინო. ნინი ნასლიშვილის სიუჟეტია, ხო? ცნობილი ადამიანების დედებთან დაკავშირებით მომზადებული, ხო? კი, რას ამბობენ დედებზე. და დათო ევგენიძის ამბავიცა, მე როგორც ვიცი, ბატონ დავით ევგენიძე მიუძღვნა დედას სიმღერა, იმპროვიზაცია და ამას ყველაფერს სიუჟეტში ვნახავთ. დე, ჩემთვის ყველა დღე შენი დღეა. ყველა დღეა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შენ ხარ, იმიტომ რომ ყოველ დილით ვიგებ შენ ხმას, როგორი ხმაც არ უნდა იყოს ის. არანორმალურად მიყვარხარ. სულ მეყვარები სანამ ცოცხალი ვიქნები. ჩემი ყველაზე დიდი სურვილია და ყველაზე მთავარი თხოვნა, როდესაც მე ღმერთს რამეს ვთხოვ, ეს არის რომ რაც შეიძლება დითხოს ყავდეს დედა. როდესაც ზიურში მღეროდი, ან მაქვს ალბათ რამე ვთხოვე, არ ვიცი და ან რაღაცა შეიძლება რაღაც აიმე ამპარტავნული ვთქვი, არ ვიცი, არ მახსოვს, მაგრამ ეს მითხრა რომ რაღაც შეშფოთა, შენ ზიურში რომ ვარი, ხო არ გონია რომ ვინმეზე მეტი ხარ და ჯერთი რაღაცა დაუმსახურებელი შენიშნა შენიშნად ჩავთვალე, მაგრამ არ მახსოვს, არ ყოფილვარ ასეთი თვითშეფასება არ ქონია მაღალი არც ბავშვობიდან, მაგრამ ნუ მაინც სულ მახსოვს ეს. სიტყვა დედა დაიწყება ქართულ ენაში ყველაფერი და დედამიწა დედა ენა დედა სამშობლო და ყველაფერი წინ უძღვის დედის სახელს, საიდანაც შენ მოვილინე ამ სამყაროს რა. მე რაღაც ასაკში ვიყავი და პირველი ჩემი გახსენება მოუყევი დედა ჩემი და მივხვდა რას ნიშნავდა, რომ მახსოვს მეთქი, რომ დავიბადე თქო და რამე გახსოვსო და აი ეს არ მახსოვს მეთქი, არა მახსოვს მეთქი სითბო თქო და მე ძალიან ცივი რაღაცაა მეთქი რა და ნუ ალბათ პირველი რომ დაიბადე მომაწოდე შენ თავი და მე სასწორზე დაგდესო და სასწორი იყო ცივი დეკემბერში დავიბადე. ამერიკის ბაქოდან პრეზიდენტის ოჯახიდან რაღაც კონცერტი უნდა მქონოდა. რა თქმა უნდა, არ ვაპირებდი წასვლა დედოლოგინაც იყო ჩავარდნენ და ეს შემთხვევით მოусმინა ამ ლაპარაკს ტელეფონზე და მეორე დღეს უგვიძებს და როგორც იცოდა ხოლმე კაბაში სიგარეტით ზის აი აქ. და უცებ გადავწყვიტე რომ მეთქი ერთი დღე წავა მეთქი თუ ესია და ოგინათ არ არის დაუკრავ და ჩამოფრინდებ. და რო უკრავდი დაკვრის დროს მივხვდი რომ დედა აღარ მყავს. და მეც ყველა დედას ეცნობა მეც კი თვალდა ხუჭულმა რაღაცა დაუკარე. მარინა აბულაძეა ჩემი მეგობარი, რომელმაც ეს გადაიყო. არ მახსოვდა მე რას უკრავდი. თბილისში ჩამოვედით უკვე, მომიტანა ეს ჩანაწერი. და მოვისმინე რაც დაუკარი და არც ერთი შავი ნოტი არ ამიღია, მხოლოდ ეს ნოტებზე დაუკარი და ამიტომ ეს თეთრი პრელუდია დედაში. იცი რა, მე ვაწყენინე ბევრჯერ დედაჩემს და ბევრჯერ უყურადღებობით შეიძლება იმით რომ მას რომ წარმოუდგენია ისეთი სითბო ვერ გამოვიჩინე. მის მიმართ სითბოს გამოუჩენლობას ადვილად პატიობს, მაგრამ სხვების მიმართ არ გამოჩენილ სითბოს არ მპატიობს და ამის გამო ძალიან წუხს ხოლმე. ამიტომ მინდა ვთხოვო მე მას, თუ ამის შესაძლებლობა არის რომ ნუ გამიბრაზდება, ნუ გამიწყრება, თუ რაიმეს ისეც ვერ ვაკეთებ და ისე ვერ ვიქცევი, როგორც მას წარმოუდგენია. ხშირად არ გამოდის ისე, როგორც ეს მას უნდა. ისეთი მატერიალური მე ვერაფერი ჩემმა შობლებმა, ჩემმა დედამ, ჩემმა ბებიამ და ბებიებმა ვერაფერი ვერ გამომატანეს. სულ ვერაფერი, სამწუხაროდ, მაგრამ მომცეს იმდენი სიყვარული, იმდენი სითბო, იმდენი სიკეთე გამომატანეს ჩემი გურიიდან, რომ მე მთელი ცხოვრება მას შემდეგ ვარიგებ, ვარიგებ, ვარიგებ და არ გათავდა. არც არაფერი არ დაკლებია. მე მგონი ემატება და ემატება. დედა ალბათ ყველასთვის ერთადერთი და განუმეორებელია და ალბათ ყველა იმასაც თვით რომ მაინც ჩვენი დედა ყველას ჯობს. ეს ალბათ ძალიან ადამიანური და ჩვეულებრივი მომენტია, თუმცა მე მაინც ვიტყვი რომ მე მაინც დარწმუნებული ვარ რომ ჩემი დედა ყველას ჯობს. გუშინ გამომიგზავნა ვიღაცა მსახიობი, როგორ კითხულობს დედაზე ლექს და მათ შორის ერთ-ერთი არის მახსოვს როგორ მიმღეროდი ნანას და აი ეს სილამაზე დღემდე მომყვება და აი ეს ლექსი რომ გამომიგზავნა ქვემოთ მეაწერა დედა ბოდიშს გიხდი სიმღერისთვის.
შესაბამისად ალბათ გასაგებია რომ მას დიდად სიმღერა არ ეხერხება. ის არის ზალა რომელიც არ შეიცვლება არასდროს არაფრით. ის არის ის ნავსაყუდელი რომელიც რასაკშიც არ უნდა ვიყოთ ჩვენ და რა წარმატებასაც არ უნდა მივახციოთ ყოველთვის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი იქნება. ამიტომ მე მინდა რომ ყველას დედას ჩემი დედის თამადობით უსურვო ჯანმრთელობა, დღეგრძელობა, სიკეთე და იმ სიყვარულის დაბრუნება რომელიც მათ გასცეს ჩვენთვის. ვერ ვზრუნავ იმდენ ადამიანზე, ვერ ვფიქრობ იმდენ ადამიანზე, ვერ ვწვდები იმდენს, რამდენიც მას უნდა რომ გავწვდი. ამისთვის გონია რომ ზოგჯერ ვაწყენინებ და მაპატიოს, მეტი არაფერი. მაინც მთავარია ის იყოს კარგად. და მე ვპირდები რომ ყველა პირობა შეუქმნა იმისთვის. მე ვიყო კარგად რომ ისიც მას უხაროდეს. სანამ დედა ყავს შენ ინარჩუნებ შენ ბავშვობას და ბავშვობაზე უფრო დიდი ბედნიერება არ არსებობს.